Potchi, Nabadi Subanshi, Ertopis Kuchaze, Hvicha, Gigelovas, Sats Horribeli Sahlis, Ukana, Territoriaze, Mravalitelia, Gaukovali Sahis, New Tierra Bajonas. In the Barret, Territoriazem Horribi, Mosaklova, Vara Udobstrom, S. Bunebrivi, Iria. Tres Adgilze, Soccer, Georgias, Armo Madgen Lebi Mivitnen. Roberts Isinian Boben, Matisam Sahurism Hridan, Arena de Zenebas Adgilia Raus. Tres Territoriaze, Misulabi, Nansa Patrolo Policies, Nabadi Subnis Municipalit Seda, Shopso Infrastructura, Orita Service Armo Madgen. Shopso infrastructure or it has service Hem Tonel Marati, Quantri Shulma, Ikims Horeb, Mokala Caps, Ganum, Martarum, Uahos, Drepshi Territories, Expertise Chatter Deba, Rishem de Guts, Shesabamisi, Daskuna Dai Deba. Idihani, Ruamudis, Akan, Esgazi, Medahlovit, Tati, Tormedit, Lisukar, Shamps, Adrimas Horeb, Ramudio, the Gazi, Shamus, Rachte, Barar, Sashikora, and Baushebirumi, Ranagat, Samimasta, Chesavam, Sam Sahurim, Smokte, Samisimoklev, and Rizgangamo, Ikopa, Sauraudo, Test, or Piskangamo, Ikopa. Amasto Mudmi, Hasiate, Sazgamo, Ikopa, Sazian, Kerdes, Wilkit, Sazar, Gibluik, Nebal, but Gazi, Amovachin, it will cheat. Მიმართავ დაივიდება შესაბამისი დასკვნა, მიმართავ თვენებს ბუნებრივი რესურსების და ეკონომიკის სამინისტროს და შესაბამის რეაგირებას მოახდენ და მაინც ჩვენ გავართილებთ მოსახლეობას, რომ არ მივიდნენ მაინც სიახლოვეს, ასანთი არა ანთონ, რომ რაიმე ფატალური შედეგი არ დასრულდეს ეს ყველაფერი. Საკრებულოსთან არსებული საზოგადოებრივი საბჭო სპეციალურ მიმართვას მოამზადებს, რათა კანონში ცვლილება შევიდეს და ქალაქში ქაფშის სეზონზე თევზის უსიამოვნო სუნი არ გავრცელდეს. Საკითხი საბჭოს წევრებმა დღევანდელ სხდომაზე განიხილეს. Გარდა ამისა, მეხუთე მოწვევის სხდომაზე გარემოს დაცვის საკითხებზეც იმსჯელეს, დღესვე საბჭოს შემადგენლობას ერთი წევრი, შოპოს ინფრასტრუქტურა 2008-ის ხელმძღვანელი რატი კვანტრიშვილი დაემატა. Მიიღეთ წინა დადება რომ გავაკეთოთ პეტიცია და მთელი მოსახლეობა იყოს ამ პეტიციის მონაწილე რომ კანონში შევიდეს ცვლილება და რაღაც დაარეგულიროს თვითონ კანონმა. Იმიტომ რომ გარემოს დაცვის სამინისტროს რამოდენიმე ჯერ მიმართეთ და არანაირი შედეგი არ გამოიღო, ამიტომ საკანონმდებლო ორგანოში მიმართავთ ჩვენ პეტიციით. Საკრებულოს ხვალინდელ სხდომაზე თვითმართველები ძირითადად საბიუჯეტო ცვლილებებს განიხილავენ. Საკრებულოს წევრები ასევე საჯარო მოსამსახურეთა თანამდებობრივი სარგოს განსაზღვრის შესახებაც იმსჯელებენ. Თვითმართველები სულ დღის წესრიგით გათვალისწინებულ 8 საკითხს განიხილავენ. Საკრებულოს სხდომაზე განსახილებულ საკითხებზე დღეს ბიუროს სხდომაზე იმსჯელეს. Დღევანდელი ბიუროს თემაზე განვიხილეთ დაახლოებით 8-9 საკითხი. Ძირითადად ეს არის საბიუჯეტო ცვლილებები, გამომდინარე კიდევ რომ ხელფასების 20% დაემატა თეატრის თანამშრომლებს. Ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. პრემიერმა განმეორებით არჩევნებში მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა. ნაძალადევის რაიონში თამარ კორძაია, ბაღდადში პაატა კიკნაველიძე, სამტრედიაში გიორგი კახიანი. Ბიძინა ივანიშვილმა განმეორებით არჩევნებში მაჟორიტარობის კანდიდატები საზოგადოებას დღეს წარუდგინა. Tamar Korzaya, ჟურნალისტური ეთიკის ქარტის აღმასრულებელი დირექტორია. Ის მიიჩნევს, რომ პოლიტიკურ სპექტრში მისი საქმიანობა უფრო შედეგიანი იქნება. Მისი განმარტებით სწორედ ეს გახდათ მიზეზი, რამაც აღნიშნული გადაწყვეტილება მიაღებინა. Პაატა კიკნაველიძე იურისტია. Იგი წარმოშობით ბაღდათიდან არის. ბიძინა ივანიშვილი განმარტავს, რომ კიკნაველიძე რეგიონის პრობლემებს კარგად იცნობს. Თავად კანდიდატი კი აღნიშნავს, რომ მანდატის მოპოვების შემთხვევაში აქტიური საკანონმდებლო ინიციატორი იქნება. Სამტრედიაში არსებული პრობლემები ცნობია გიორგი კახიანისთვისაც. Მაჟორიტარობის კანდიდატი ერწმუნება, რომ მდგომარეობის სრულად გაცნობის მიზნით იგი მოსახლეობასთან ინტენსიურ შეხვედრებს გეგმავს. Მაჟორიტარობის შუალედური არჩევნები 27 აპრილს გაიმართება. Თამარი არის ისეთივე პრინციპული, როგორც თია, და ისეთივე სამართლიანი. Და შესაბამისად, ჩვენ ძალიან ღირსეული ცვლა მოუძებნეთ ნაძალადოელებს მაჟორიტარული კანდიდატების სახით. ბაღდადის მაჟორიტარობის კანდიდატს წარმოგიდგენთ. Пата кикнавелидзес Тарчинებით ხასუსვა მე ძალიან მეყვარს Тарчинებით როდესაც სამთავრობენ და უნივერსიტეტებს Тарчинებით დამთავრებული იურიდიული ფაკულტეტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის გამოცდილი იურისტი და დიდი პრაქტიკა აქვს სასამართლო საერთაშორისო არბიტრაჟის ერთობლივი საწარმოების შერწმა შეძენის საკოოპერაციო სამართლის ბუნებრივი რესურსებისა და პრივატიზაციის საქმეთა წარმოებაში გიორგი კახიანი ის გახლავთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის
ასოცირებული პროფესორი, მას აქვს სამართლის დოქტორის აკადემიური ხარისხი, აქვს საქართველოს უზენაეს სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლოში მუშაობის გამოცდილება, რაც ესე ჭირდება პარლამენტს. ჩემი როგორც კანდიდატის, ხოლო გამარჯვების შემთხვევაში პარლამენტის წევრის ფუნქცია მესახება როგორც კანონშემოქმედებითი საქმიანობა, საკანონმდებლო ინიციატივების წარდგენა, მათ შორის იმ სფეროს მოსაწესრიგებლად, რომელიც მომდინარეობს ის სოციალური პრობლემები, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. სამოქალაქო სექტორს ყავს ღირსეული წევრები, რომლებიც ძალიან წარმატებულად შესაძლოა ჩემზე უკეთესადაც გააგრძელებენ საქმიანობას ამ სექტორში. რაც შეეხება ახლა პარლამენტში შესვლის სურვილს, ალბათ უფრო მეტის გაკეთების შესაძლებლობა არის, იზრდება რა თქმა უნდა საქმიანობის სფერო, რაც გაცილებით დიდი პასუხისმგებლობაა და ფიქრობ, რომ დროა რაღაცეებზე უფრო მეტად ავიღოთ პასუხისმგებლობა. მათ შორის ნანძალადევის მოსახლეობის ინტერესების დასაცავად. ცნობილი არის იმ პრობლემების შესახებ, რომელიც ამ რაიონში არსებობს, თუმცა ის ინტენსიური შეხვედრები, რომელიც მე მომავალში მაქვს დაგეგმილი და ამას თავზეთ ხშირი და ინტენსიური ხასიათი ექნება, ამას თავად სამტრედიის მოსახლეობა ნახავს. ძალიან მე მომცემ საშუალებას, რომ უშუალოდ მათგან მოვისმინო, თუ რა პრობლემები არსებობს და რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან მიღებული იქნება ადეკვატური ზომები. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, წარმატებას მივახცევთ, როგორც 1 ოქტომბერს მოხდა ეს. რაიონს რაც შეეხება, რაიონში არსებობს გარკვეული პრობლემები, რომლის მოგვარებას ჩვენ დავიწყებთ და ეს პროცესები დაწყებულია, მინდა გითხრათ, და მომავალშიც გაგრძელდება. დღეს კოალიციის ლიდერის მიერ წარდგენა ამ კანდიდატების ხაზს უსვამს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის პოზიცია მთელი ჩვენი პოლიტიკური კოალიციის ამოცანა არის პარლამენტის როგორც ინსტიტუტის გაძლიერება. პრემიერ-მინისტრის თქმით, კოალიციამ პარლამენტში საზოგადოებისათვის საყვარელი და ცნობილი ბევრი სახე შეიყვანა, თუმცა ისინი კანონწარმოების პროცესში ეფექტურები ვერ არიან. როგორც ივანიშვილმა აღნიშნა, მან პარლამენტის თავმჯდომარის თხოვნა აქედან გამომდინარე გაითვალისწინა და შუალედურ არჩევნებში მაჟორიტარობის კანდიდატებად იურისტები წარადგინა. ხედავთ, რომ იურისტებზე ჩერდებით და არა შემთხვევით. რამდენადაც უსუფაშვილი ძალიან განიცდის, რომ პარლამენტში ჭირდება კვალიფიციური კადრი და კანონწარმოება არ არის სიული საქმე და მას პროფესიონალები ჭირდება. ჩვენ ძალიან ბევრი თვალსაჩინო და საყვარელი პიროვნება შევიყვანეთ პარლამენტში და ძალიან ბევრი მადგანი, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებას ისინი უყვარს და პატივისცემენ, ვერ არიან ისეთი ეფექტურები პარლამენტში, როგორც არის საჭირო. დღეისათვის სულ ეს იყო. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.